Camila da Gigi Ocarian. Neța cavat. Aia ta mi unde uchamot. Na khota burgeri ikneba gushini qidela. Camila. Se khan kata miqeda. Te ona simghera iqo kadrshi dar gada miqo. Gigi satsxis chai avatari chveni Gigi chota akhvelets. Temuka. Aji shmeli. Au, salve! Mi-i dimoi zminde, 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 Ciccio, quella peri, quella sa interessarsi. Lala Maria! Ai, picchina gogo ciacali. Avete quelli picchina ciacali? Scignite. Che magari scignite. Ciccio, me ubleva. Aveva, at, me vira gada sarebbe io. Net kirat, come un da gada sarebbe io. Oh. Ata mi miqorda baushobashi tsali. Leiko unda. Teonas utkhari da im chantashi midevs da tadi. Chantashi midevs, kho itserats. Da teona mogtsems. Da tu da jekit akhlos. Toro minda ro gadavigo. Da uchama tamtan mokhodi. Atamtanats. Va prob. Da khodemo. Moi tsamoda. Конечно. Витаминчики. Там у витаминчики. Ой, так это так все знаешь, что стали. Ар могицонит. Рада, а дорка? Исера. Рада вам накашлю. Правите тапли тапли вода. Я хоть где Что не аргохиса там и сам джиши сари? Сахрави. Шаршандели чаргули от меби. Амцелс. Ну, гайзар да рад к маму, да. Моисха. Моисха. Нам да не кунда зет. Кунда киде магизгар, да. Ერთი შვიდი რა ცალი. იმავე ხეზეც და მეორე სხვას. ხო და ხეები, ანუ რა ვიცი რა მხელები მეტრაც არ იქნება. Ну, მეტრა შეიძლება. ცოტა მაღლაზე. ცოტა მაღლაზეო. ხო და მოკლე შარშა რო ჩავრკე, წელს უკვე ასხია, მარა რაღაცა დაავადება ქონდა და აი შავიწერტილებით ქონდა ზეთ და აი რაღაცნაირად თითქოს. Წებოვანი რაღაცა სითხე გადმოდიოდა რა და ერთი მხრიდან გაშავდა, მეორე მხრიდან იყო ნუ ნორმალური არა უშავდა და ის მეორე მხრიდან რომელიც იყო კარგი ის გავსინჯეთ და თქოს ნორმალური იყო კარგი ის გემრიელი. Მოკლედ მომავალწეს სანამ ნაყოფს გამოიტანს მანამდე უნდა მოუწამლოთ. კი, გერჩი რო იქნება. ნელო თქვა გამიყოლეთო და ჯამე. ერთად მოუწამლოთო მე უფრო ვიციო და მოკლედ წავიყვანთ. Bădăgeam pamidori bine cu vreme, băi, dar ce ați scobit de aftena vorbesc. Și îmi sori bădăgeam. Au, mă micuars. Mă, o la nairat micuars, mă arăt cu erogorț când ati se găgete. Să vă lune bine. Pau, și abii, maga sar ceameni. Halc norogor momțons, ce mi pchile bidza. Ce bine măi ține, mă, mă lăg gijat, mă răm. Zalian momțons. Nifif. Te un arogorț i zahis holnă. Ciccio, sa mi-a dat si ca Radk ma unda. Rad o ițe vișors. Nu colea zi la mea zi de dico pe caus. E ta ce bete at părinte. Era tegonia, mamă. Te dau și eu la rugul. Dacă dai un drop, colea de aici cu ea. Me chiar mgonia, me vițez usta trumasia. Are ca să rugurat. Armă-mi trebuie. Matlar arit bili. Ara katso tkva bebom. Bebos vezakhit Gigi. Imtoro zuelo surat nishnavs dedas. Da anu ese vezakhit ra. Qola ese ertat.
შვილებით, შულეშულებით და შულთაშულებით ერთად ვეძახით ესე ძველებურად დედას, ჯიჯო. სიძეებით. ჯიჯი რამდენი შვილი ყავს? 23. მოიცა, მოიცა ჯიჯო. აბა ხა თქვი? აბა თქვი ახლა. 23 შვილთაშვილი ყავს. შვილები, შვილიშვილები და შვილთაშვილები ერთად. შვილები და შვილიშვილები. ერთად, ო, 23. ასე რომ, აი ესე. ერთად. ეხა, მთვარიცაც გიყურებს, სვეტაც გიყურებს. და რა ვიცი ყველა, ო. ცეზარიც პირაცა ქვარზეს. ამიტომ ყველა გიყურებს. ყველა მიყვარ, ყველა ერთად რო იქნება ისე სურათს გადავიღებ ისე. დაპატიჟე, დაპატიჟე და მოაგრო. ყველა დაპატიჟე. ყველა შეპატიჟებ. და მოაგრო ყველა და ერთად სურათი გადავიღო. ისტორიული სურათი. პატარა კი აღარა ვარ, 87 წლისა ვარ. ასე რომ ესეთი ყოჩაღი ბებო მყავს. ყველა შეპატიჟებით, ყველა ერთად ჩვენი დიდი დიდი ოჯახით გადავიღოთ სურათი. რა თქმა უნდა, ვიდეო რეპორტაჟი ჩემზეა. სურათის გადაღება ჩემზეა, ამიტომ ჩამოდით ყველა აუცილებლად. რა ვიცი, საიდან სად გადავთვალო? ირლანდიიდან დაწყებული მავრა ლანა და დანარჩენი რავი რუსეთში და საქართველოში. ამიტომ ყველას, ყველას შეპატიჟებით გვიყარხართ და რა ვიცი, ყოველთვის გვენაკლებთ. ყველა ჩემი შვილებია. მოაგლი შვილები, ცუს ჩემი შვილებია. სანათესაოში ეს ერთი ბებო დაგვრჩა კიდე. ყველგან, აი ყველა მხრიდან, გინდა ჩემი ქმრის მხრიდან, გინდა ჩემი სიძის მხრიდან, 1 2 3 სიძე. ყველგან ეს ერთი ბებო გვყავს და ამიტომ ძალიან გვიყვარს, ძალიან ვეფერებით და რა ვიცი, ესე ყველასი ბებოა, ჩვენი ყველასი. არაფერი არ მიჭირს, ყველაფერი კარგად ამახ, მაგრამ როცა მოდიან უცხო შვილებით, მაინც ქურს მადლევე, თითქოს მჭიერი ვრჩები. იმიტომ რომ პატივს ცემენ ჯიჯო. იმიტომ რომ ყველას უყვარხარ. ასე რომ ესეთი ამბები, ხო მთხოვეთ ბევრჯერ ბებოსთან ერთად გადაიღეო და აგერ დღეს ბებო ხასიათზეა და ესე ვიღებ. ლაპარაკის ხასიათზე. Ну ზოგჯერ ასმარო აწუხებს ხოლმე, მაშინ ვერ ლაპარაკობს ცოტა და ჰაირის უკმარისობა აქვს ხოლმე და ცოტა უჭირს ლაპარაკი და დღეს კარგად არის და ამიტომ ესე ინტერვიუ ბებოსგან. თამილა როგორც ყოველთვის საჭმელს აკეთებს. ხელფას არავინ არ უხდის თორე. ისეთი ყოჩაღია. ყოჩაღი დედა მყავს. სან. არ მოგეწონა? შენთვის რატო აქებ დედაში? მინდა რომ ჩემი დედიკო. კაცალი მარტო მე კი არ ვაქებ, ნახევარი YouTube-იც გაქებს. მეორე ნახევარ სეზარება კომენტარებს წერა, თორე დარწმუნებული ვარ ისინიც გაქებენ. ყველას დედა, რა თქმა უნდა. ყველას დედა კარგი ყავს და ყველას თავისი შვილი ძალიან უყვარს. ასეთი ამბები. დღეს ძალიან ცხელა. რა ვიცი, რაღა გავიხადოთ, არ ვიცით. როგორ ის დავჯდეთ ისე კომფორტულად. ჰაერზე, კიდევ კარგი ჰაერზე მაინც ვზივართ ისე. ამ ხელა ივანზე. ალაზანი. აუ, ალაზანი იქნებოდა ხომ ის სტრაფ. არა? აბა სადარი. აი ლევანი ჩამოვიდეს. ჰა? შენი მეუღლე რო ჩამოვიდეს. ხო, ან ლევანი ან ირაკლი და წაგვიყანს. ამ ლევანი. ან შენი. უფრო ლევანი. ჰა? რა ვიცი, რა ვიცი. ერაკლიმ გაგუკეთეს შუქები. საკიდე რა? ნოუთბუქის რაღაცა, პატარა ნაწილი. უნდა უთხრა სანამ არ დამავიწყდა. ასეთი ამბები. სხვა არ
ar ახტება ჩვენთან არც არაფერი, ვიდათ. Ხვალ მივდივართ თელავში, ბავშვები უნდა გავართოთ. Რაღაცა დასართობი ცენტრია ბავშვთა ქალაქიდან. Რა დახჭა თელავში? ბავშვები უნდა წავიყვანონ გასართობ ცენტრში. Შემიძლია გასართობი რაღაცა ცენტრია და იქ უნდა წავიყვანონ. Სასრიალოები და რაღაცებია ხოლმე. Ekim dres imdeni khalkhi iqo, imdeni khalkhi iqo ro ravitsi chventan. Nakhvari saniore ikh iqo, ise am khela sofelshi rato ar ari saniorishi araferi. Da is didebits iqnen bevrni burts tamashobden patarebs ushlian da moklet ravitsi ra. Elo. Ara yak saniorishi chventan. Jugona. Bevri. Ჩამოსულები ალბათ არ არის. არ არის ალბათ ხო. იმაში რა ქვია. სანიორის შეტყობა ბევრი ხალხია ჩამოსული და ძალიან ბევრი ხალხი იყო. მართალია ძალიან გემრიელი არ არის ესეთ ამბარი. ხალხური ბანვაზაი. ხალხური. ის არის რა ქვია. სცენარეული წამალი. აინც ხილია და მინდა რომ ვიჭამი. ხო. აფხველებს ჯიჯოს და საცხვის ჩაი გავუკეთეთ. Sero. Ai ra kargi gogovari imdghes ro daukripe. Ro daukripe. Midi, midi, tsot tsota mains dalie. Kaia. Es utro qutelia titkos. Mains ugemoa. Საერთოდ არ არის თქვილი. ახლა მას რა გაუნდა ეს ხوარი? ლამაზი. თქვილი ატამი არ გუჭამია ჯერწელს. სადამ დრო ვიყიდეთ უკვე ერთხელ, ახლა გვიდევს აგერ გასაჭრელი. ახლა რამდენად იყიდეთ 80-ა? 40. 40. გუშინ წინ 80 იყო კილო და ახლა კიდე 40. 40 აღარ არის ძვირი. ერთი ცალი ხო? კილო. ერთი ცალი. კილო. პატარებია ისედაც. არა, იმ დღეს ერთი ცალი მოგცალ არ ნახევარში. და იცით ქნებია ისედაც ალბათ მაგიტო. ვიდომ? დღეს ხوار წავიდეთ ისევ სკვერში ნეტა. ჰა? სკვერში. ნახოთ აბა. ვინარიან გიჟუნიებიო? ერთმანეთს ელოდები, წადი სხვა ჭიქა მოიტანე და დაგისი. აბა ვინარი ყველაზე ჭკვიანი ბავშვი? მე ვარ ახლა. მე. Moment. მე ეგ მევიყიდე. ეგ მევიყიდე გუშინ. ბა, ჭერამი ერთ ათალი მარ, თალიღი და მარირევაცო. მან ჭერამი თერთ მოხნერ ხორცო. მარი მოიტანა. მარი. მარი. ო. მარიცა სანივა, ხალხი ეგი თანაი. ჭერამი არ იყო გასაყიდი, თორე ჩამოვიტანდი. გარგარი არ იყო. არა, არა, გარგი არ იყო საერთოდ გარგარი გასაყიდი.
ერთ ადგილას იყო მარტო და მე რე ძალიან შორს იყო უკვეთა და გვეზარა უკან წასვლა. ბავშვებო, ზეზე ნუ დადიხართ, კარგი? ეზოში მზეა, ნუ დადიხართ რა. ماشي خيس كويش ها خيس كويش دجيكيت خيس كويش ما بي خاطر توايك ارا ارا ابا ابا ديون زي اكاي خاطر توري دبلوكاوين كارجي ها ميري جاي خاطر ميري اي راسك اي سي لنيره Rapelie, ce te-a zis tu, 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 Am putut să dai fii? Am luat, am luat. Le vine prătălii. Hele Mire! Mie și gritul a șaurit din senia nu pasai. Mire, mă uitam! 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 Mire, mă Mile, mile! Ორი, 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 ორ